გენაცოლეთ, აი რა უყურა, აი უმაყინებს ხასიათზე ეგრე არა, აი გენაცოლეთ თქვენ თან უგოიკაი გამოვიდა. როგორ ხარ? ხალხო, ჰა? როგორ ხარ? ჰა, გენაცოლეთ თქვენ აი ხო ჯაზე მყავხართ ყველანი, ვიჯო? აგიცი და თქალაკელებს ვანდა, ჰა? გაზიგენანება თუ რა შეასაქმე, ჩამოითაკა, ჩამოითაკა, ჯემთანა კაი მაჭარი მაქვს, შარშანდელიცა მაქვს, ღვინო კაცო, მაშა შარშანდელიცა მაქვს, არ მაერიდოთ. მაჭარი გემოითვითო რა, ეგრე ხო დახეთქამთ კაცო, საახალწო დღორსაც იმას უზამრა და მოკლედ აქავა რა პაატ, ქსოვრენებო გენაცვალეთ თქვენ რა, ბიჭო რა, აი ეხლა იგეთი ვიდეოა, იგეთი ვიდეო აი აჩვენე წეღანა პაატ, აი რავი რა გავგიჟდი კინაღამა კაცო. მექანიკი ვინაკავმა და აბა გაუშვას ერთხელაცა, თავიდან ამიდი აბა გაუშვას, აი წეღან დავაკვირდი რა. ე მარო ეგე გუშინწირო დაიკარგა, სადაყოფლა ჩვენი ბიონსე ძროხა, ხედავ შენა ვაჟამ შაოლაზე დააქნეს ტრაქსა და დადი შეხედი აბა. ეგ არის ნაღდა და რა, აი ნაღდათ რო აკვირდები ეგ არ ეგრევე ვიცარი კაცო.